თქვენთვის რამდენად აქვს მნიშვნელობა ზუსტად, აი განსაკუთრებით არსებული პოლიტიკური სუბიექტების უფრო მსხვილ ცენტრებად ჩამოყალიბების პერსპექტივას, რაც დათო საუბრობს, ანუ ჩვენ გვჭირდება დამაჯერებელი გამარჯვება ოპოზიციის, რომ ამ არადემოკრატიულ, ანტისახელმწიფოებრივ მართველობით, ასე ვთქვათ, ჯგუფს არ მიეცეს შესაძლებლობა სიტუაციის დაძაბვის. ანუ ჩვენ რისკების დაზღვევაზე ვლაპარაკობთ პირველ რიგში, როცა ამ პოლიტიკური პარტიების მიმართ ამ ტიპის რეკომენდაციებს ვიძლევით. რამდენად დასაბუთებული და არგუმენტირებული არის ეს მიდგომა? კი, საინტერესო შემჩნევაა, რა ქვია, დავიწყეთ ფიქიდან, რომ ოპოზიციამ უნდა მოიგოს ისე, რომ ანუ შანსი არ დარჩეს ხელისუფლებას რაღაცის მანიპულაციის. ამიტომ თუ აქ ისევ დავიწყოთ, ანუ კვლევა ძალიან კარგად დაჩვენებს, შეგვიძლია ვაჩვენოთ კიდეც ეს ორი ძალის შემთხვევაში, აი როდესაც არის ქართული ოცნება და გაერთიანებული ოპოზიცია, არის ეს ყველაფერი 60-40-ზე, ანუ აქ აღარაფერი გაუკვეველი 62-28. აქ ყველაფერი დასრულებულია, ყველაფერი გარკვეულია. არ არსებობს, რომ ვინმე ჩაყაროს, გააყალბოს, გადაწეროს, გადმოწეროს, დასრულებული ამბავია. ეს არის ფორმულა გამარჯვების და როგორი გამარჯვების, რომ ხელისუფლებას უბრალოდ შანსი აღარ აქვს. შემდეგი მოცემულობა არის ორი დიდი ცენტრი და იქით ოცნება. აქაც ძალიან კარგად დაჩვენებს, ასე თქვა, კვლევა, თუ რამხელა სინერგია იქმნება, რამდენად ძლიერია უკვე ცენტრები და ის დანარჩენი პატარა პარტიებიც დარჩებიან მხოლოდ ერთი არჩევანის წინაშე. ან შეუერთდნენ, ან დაკარგონ ამომრჩეველი და ეს ამომრჩევლის დიდი ნაწილი წავა ოპოზიციაში. ორი რაღაცა, რაზეც მინდა კიდე ყურადღება გავამახვილო, არის ის და კი შევეცნები, ამას უნდა მიაქციონ ოპოზიციური პარტიების ლიდერებმა ყურადღება. ის სლაიდი, როდესაც ლაპარაკობს, ვის უფრო მყარი ამომრჩეველი ყავს, ძალიან ნათლად დაჩვენებს, რაც უფრო დიდია პარტია, მით უფრო მყარი ამომრჩეველი ყავს. შესაბამისად, ეს არჩევნები არ არის რაღაც იდეოლოგიებს შორის, ანუ თანხმედრა იდეოლოგიური არ არის მნიშვნელოვანი პარტიასთან. მნიშვნელოვანი არის პარტიის სიდიდე და ძალის გამოსხივება. ამიტომ თუ ოპოზიცია არ გამსხვილდა, არ გაერთიანდა, ის ძალას ვერ გამოასხივებს და ვერ შეინარჩუნებს თავის ამომრჩევლს. და ბოლო ამბავი, ძალიან საინტერესო სლაიდია, როდესაც ამომრჩეველთა კი არა და გამოკითხულთა 60%-ზე მეტი ამბობს, რომ ხელისუფლებაში უნდა შეიცვალოს და ოცნება რაღაც სხვა პარტიებს უნდა მიეცეთ შესაძლებლობა. მაგრამ აი თუ დავაკვირდებით, ქართულ ოცნებას ხმასაძლევს 32%, ხო? ეს 3%, რომელიც თვლის, რომ ქართული ოცნება არ უნდა დარჩეს ხელისუფლებაში, მაგრამ მაინც აძლევს ხმას, არის სწორედ ის 3%, რომელიც არის ის მერყევი 9%, 91%-ზევით დარჩენილი ქართული ოცნების იმაში. და თუ ოპოზიცია არ გაერთიანდება და ანუ ეს ერთიანობის სინერგია არ იქნება, აი ამის წამოღების შანსი აღარ იქნება. პირიქით მოხდება. ხო, ამიტომ გიორგის. ხო, ანუ გაერთიანება, სინერგია, ეს არის უნდა დავასრულოთ. ფორმულა გამარჯვების.